შეგვიძლია. მერქვა დაგლოცოთ, გაგაძლიეროთ. მიხარია რომ შევხვდით დღეს. თანდათან ჩვენი შეხვედრა ფუნდამენტალურ თემებს ეხება. წინაზე იყო ჯვარცმა და აღდგომა. ეხლა არის დრო და მარადისობა. ფაქტიურად ეს დრო და მარადისობის თემაც არანაკლები ფუნდამენტალურობით გამოირჩევა. კარგულად იყო სათქმელადაც ადვილია, არც სათქმელად არ არის ადვილი, იმიტომ რომ გასააზრებლად ძალიან ძნელია. რა არის დრო და რა არის მარადისობა? მართლაც ადამიანის ცხოვრებაში ორივე რამესთან აქვს საქმე, ორივე მოვლენასთან აქვს ესე ვთქვათ საქმე. ადამიანის ცხოვრებაში დროსაც ვთქვათ ხდება და დროის მიმდინარეობაში არის, დროის კონტინუუმში არის ჩასმული არარსებობიდან არსებულში, არაყოფიერიდან ყოფიერში მოყვანილი. და ამავე დროს მარადიული სული მისი უკვდავი სული, ქმნული მარადიულობა უფლის მიერ მისიკვდავი სული, ეს ვთქვათ უკვე მარადიულ ტრანსცენდენტულ რეალიებს განიცდის, ეხება და გრძნობს. ორივე საიდუმლოსთან, ორივე ვთქვათ დინებასთან აქვს საქმე. შეიძლება ითქვას, რომ დრო ეს არის მიმდინარე, გამდინარე მარადიულობა, ხოლო მარადიულობა ეს არის გაჩერებული დრო, ესეც შეიძლება ითქვას. თუმცა კი თანამედროვე ფიზიკაში ცოტა სხვანაირად არის, იმიტომ რომ დრო როგორც ახალი განზომილება ეს შემოიყვანა აინშტაინმა და სხვა მასთან ერთად მის თანამედროვე მეცნიერებმა ფარდობითობის სპეციალური თეორიისა და ფარდობითობის ზოგადი თეორიის შემუშავების შემდეგ, თუმცა კი ფარდობითობის ზოგადი თეორია, ზოგადი ფარდობითობის თეორია მაინდა-მაინც ჯერ მთლად შემუშავებული თითქოს შერიგებული კვანტურ მექანიკასთან არ არის, მაგრამ ეს ყველაფერი ჯამში მაინც იქითკენ მიდის, რომ ყველაფრის თეორია შექმნის, თეორია ყოველივეს, თეორია ყველაფრის. სრული სამყაროს ყველა მოვლენის აღწერი თეორია, რომელიც ყველა მოვლენას სამყაროში აღწერს და ყველა მოვლენა ამ ერთი გლობალური თეორიის კერძო შემთხვევა იქნება. როგორც ერთ-ერთი კერძო შემთხვევა იყო ფარდობითობის სპეციალური თეორიისა ნიუტონის მექანიკა და ევკლიდის გეომეტრია. ასე რომ ყველა ერთი დიდი გლობალური თეორიის კერძო მანიფესტაციებად შეიძლება ავიღოთ, ხო? დრო და მარადისობაში ვთქვათ ადამიანის ცხოვრება მიმდინარეობს ამ მეოთხე განზომილებაში, როგორც ფიზიკაში x, y, z და პლუს t კიდე მეოთხე განზომილება ამათ შორის. დაემთხვა უკვე საკმაოდ ისეთი ზოგჯერ პარადოქსული ხასიათი მიიღო და ზოგჯერ უფრო ინდივიდუალური თითქოს ხასიათი მიიღო. თუნდაც ამას ადასტურებს კვანტური მექანიკის განუზღვრელობის პრინციპი, როდესაც განუსაზღვრელობის პრინციპი неопределённость, რომელიც ვთქვათ უკვე მოვლენებს პარადოქსული სახით გვაჩვენებს, როდესაც ადამიანი დამკვირვებელი მოქმედებს მოვლენაზე, როცა აკვირდება მოვლენა სხვანაირად მიმდინარეობს მიკროსამყაროში, როცა მოვლენას არ აკვირდება, ის მოვლენა მისგან სხვანაირად მიმდინარეობს. ანუ შეიძლება შენ დააკვირდე რაღაცას და დავუშვათ ნაწილაკის მასა იცოდე, მაგრამ კოორდინატს ვერ გაიგებ. თუ კოორდინატი იცვლებ, მასა ვერ გაიგებ. ამიტომ შეიძლება სადღაც ტყეში ჩამოვარდეს ხე, მაგრამ შენ თუ აკვირდები ის ხე ჩამოვარდა და ხმა გამოიღო, ხმა იყო ხის ჩამოვარდეს, მაგრამ შენ თუ იქ არ ახარ, ის მოვლენა სხვანაირად ვითარდება. ანუ ის ტყეში ჩამოვარდნი ხე რაღაც სხვა რაღაცა. ანუ აქ პარადოქსის მახსენდება, ხო? ძნელია იყო შედინგერის პარადოქსი, როდესაც ძნელია იყო კატა ბნელ ოთახში. მაშინ როცა იგი იქ არ იმყოფება. როცა იმყოფება, ხო მაშინ როგორი საფონელია, როცა არ იმყოფება, თან ძალიან ძნელია, ანუ თითქმის შეუძლებელია. მაგრამ მოვლენაზე იმ კატაზე დამკვირვებელი ახდენს პარადოქსულ გავლენას. ასევე დროც ჩვენ როდესაც დროს აღვიქვამთ, დროის ჩვენი ინდივიდუალური აქმი
დროის ფორმატის ინდივიდუალური აღქმა ყოფიერების ჯერ კიდევ ასე ვთქვათ განუზღვრელობის ყოფიერების ჯერ კიდევ არ გამოვლენილობის ფაქტორს გვაჩვენებს. როდესაც დროს არ ვაკვირდებით, დროს სხვანაირად მიდის. როდესაც დროს ვაკვირდებით, იგი სხვანაირად მიდის. ანუ ყოფიერება დროისა, დროც რაღაცა თითქოს ნივთიერი მატერიალური, ასე ვთქვათ, მატერიალური განზომილება აქვს დროს. ამ სამ განზომილების სივრცის, დროისა და სივრცის კონტინუუმის ჩვეულებრივი მატერიალური, ასე ვთქვათ, მატერიალური სამყაროს, ფიზიკურად შეგრძნებადი სამყაროს განზომილება. ანუ ისიც ისევე მიედინება, როგორც რაღაცა ნივთიერება. და გვახსოვთ, რომ სინათლესაც ორგვარი ორმაგიგუნება, ხომ სინათლეს სხივს. სინათლის როგორც ტალღა არის სინათლე, ასევე ნაწილაკიცა. როგორც ტალღა არის, ასევე ფოტონიცა, ნაწილაკიცა. ორი ბუნება აქვს სინათლეს. ტალღური და ნაწილაკი. ამიტომ დროსაც ესეთივე აღქმა, როდესაც იგი აკვირდები სხვანაირად მიმდინარეობს, როცა არ აკვირდები, მაშინ სხვანაირად მიმდინარეობს. ესეც რაღაც თავისებური პარადოქსია. შემდეგ გააჩნია დროის აფსიქოლოგიურ აღქმას, როცა ადამიანი დროსა განიცდის როგორც რაღაცა მწვავე მდგომარეობას, ინდივიდუალურად შეიძლება დრო ზოგადად მიდიოდეს ობიექტურად ერთი ვთქვათ მიმდინარეობით, დინებით, მაგრამ როცა აკვირდები შეიძლება მე უფრო ნელა გადიოდეს, თუ შემწვავედაა. შეიძლება ძალიან სწრაფად აღიქვას. მაგალითად აი როდესაც ბავშვი უწევია შემთხვევა და მოუყოლია ბავშვს აუწერია როგორ ვარდებოდა ველოსიპედიდან. ეს მომენტი როდესაც გამოვიდა ტრასაზე და უცებ ხედავს ამ გაქანებულზე წინ ქვა აღდია, ქვას ეჯახება ეს ველოსიპედი, ხედავს რომ ეს ქვა იმხელა უკვე წინასწარ ხედავს რომ მისი ბორბალი გაბუნულია, იგუნება. შემდეგ ეს მოტოციკლეტი ეს ვთქვათ ველოსიპედი იქცევა თვითონ როგორ ვარდება, მოფრინავს უთხრავს რაღაცა ხარს, ორი ჩხატმება მისი ტანი, როგორ და მე როგორ დგება და ეს ველოსიპედს როგორ ხედავს, როგორ ვარდება ეს ველოსიპედი და შემდეგ როგორ ხედავს განტოლებულ ველოსიპედს. ეს განცდა ერთი დიდი მოთხრობის სახით შეიძლება დაწერს. იმდენად ის გავარდნა, ის გადმოვარდნა ეს პერიოდი დაცემისა და ეს მიხელა ამ მოკლე ხანში იმდენად დიდად აღიქვა, თითქმის 2 საათის მოვლენა დაიქვა. წარმოიდგინე, იმიტომ ის მომენტი მწვავე დახკნება, რაც მწვავე და ეს გაგრძელდა. მაგრამ ის სინამდვილეში იმედიოდა ცოტა ხანი, ხო? მაგრამ იყო როგორც ძალიან დიდი დრო. ამასობეს შემოვარდებოდა კიდე რაღაცები ახსენდებოდა, რა დაждდება. ესეც გაიაზრა, რა დაждდება იმის გაკეთება, მიყიდის თუ არა მამაჩემი ახალ ველოსიპედს. საერთოდ მე რო დავიმტრევი, როგორ გამიფუძნები, ძალიან არ დავიმტრევი თუ არ დავიმტრევი, ვინ იყო ვინც ეს თქვა იქ დადო. ეს ყველაფერი პარალელურად სადღაც კიდე მიდის ეს ცნობიერების ნაკადი. გავიცადოთ ჯოისის ულისე, ხო? გავიცადოთ ჯოისის ულისეც როგორ არის? ეს ჯოისის ულისე რამდენიმე საათის ისტორია. დავარქვა მთელი დღის კარი. ეს ულისეს ორი უზარმაზარი ტომი, ერთი დიდი ტომია, ხე, ტომისებულია. ეს ულისე დავეკითხებთ, ესე იგი ფაქტურად რა თქმა უნდა ძალიან რთულია და კომენტარებში წაიკითხე, მაგრამ ამის უკან იმდენი კონტრაპუნქტია ჩადებული, რომ აქ ეს დრო, რომელშიც ეს ადამიანი ერთი თავისი რაღაცა სახლიდან ოფისამდე ამომცემლობამდე მიდის, ეს მთელი ოდისეა რაც ხდება იქ. ეს უზარმაზარი ცნობიერების ნაკადი გადის ამ ადამიანის თავში. რაც აზრები მოდის ეს ყველაფერი აწეკლია არქივში. ეს ცნობიერების ნაკადი ამ მცირე დროში უზარმაზარ ავტომატ იქცა და ჯოისი მე თვალების პრობლემა ჰქონდა დაბრუნების ხელწავით. მანამდე სხვადასხვა ფერის ფანქრები ჰქონდა. სხვადასხვა ფერის ფანქრები სხვადასხვა ტიპის აზრებს აჯგუფებდა ერთი და იგივე ფერის ფანქრებს, ერთი და იგივე აზრებს აჯგუფებდა, იწერდა სხვა ფერის ფანქრებს, სხვა აზრებს, ესე ვთქვათ, მე ეს ყველაფერი მოზაიკად შეკრა, ესე დაადო ერთი. ესე დიდ ოდისეაზე, ერთ დიდ ესე ვთქვათ, მოგზაურობაზე, ერთი დღის ესე ვთქვათ, აღწერაზე, ერთი დღის საქმის აღწერაზე. და გამოვიდა ეს ამხედრდომი, ანუ ეს ცნობიერების ნაკადი ფაქტიურად უზარმაზარი წიგნი გამოვიდა, რომელიც ერთი დღის ისტორია. ის წაკითხვა სამწიგნესაც ერთი კვირა უნდა, კარგად უწაიგო, მინიმუმ, კარგად უწაიგო. ამიტომ ესეც დროის როგორი აღქმა, ხო, რამხელა პატარა მოვლენაში შეიძლება უზარმაზარი რაღაცა თემა ისტორიამ და ფსიქოლოგიურმა ნაკადმა თემა აზრება ჩაგიაროს და ჩაგიდინოს, გაგედინოს შეძლებთ მონიმა კალაპარი. ზოგჯერ დრო ძალიან ჭქარა გადის ლოცვისას. ზოგჯერ ლოცვა ძალიან ნელა მიდის და გრძელდება და აღარ თავდება. განწყობილებას გააჩნია ჩვენსაც. როგორ აღვიქვათ?
თუ ჩვენ დროს ავუყვამთ, თუ ჩვენ გვინდა და გვიყვარს და ლოცვა და გსურს ლოცვა და გჭირდება ეს და ჩვენი სურვილი ამ ლოცვის ნეტარებას ვიღებთ და არა გამკითხვაში ვართ ლოცვის დროს და ვიღაცას აღმეხსიერებით გამიკითხავ და შემდგომ ეს და უნდა გვიმარა და გვიწყებია გარგახანი და ბողმა და სულიერი ღვაწლით ტანჯავს და ჩვენი კიდევ ურწმუნოება და ჩვენი კიდევ გაორება ტანჯავს, მაშინ ეს ლოცვა იმდენად გაჯანჯლებული და გაუტანდა გაგრძელებული მოგვიჩვენება ვერც მათს მიიღებ, ვერც ყურადღებას და კონცენტრაციას ახერხებ. ეს ლოცვაში არ ზაზრი გესმის, თითქოს რაღაცა წაიკითხე, მაგრამ პირმა და თვალებმა წაიკითხა და გაილაპარაკა. შენ კიდე თავში და გუჩი აფერდერჩე. როცა ესე გომარობა, როდესაც შენ გინდა და ამაში თლიანად ჩართული ხარ ამ დროში, ამ ლოცვის დროს შენ მიხვები, მიედინები ამასთან ერთად. ეს ჩხარა გადის და ერთი ამას უკვე ისე გაივლეს პირველად, ლოცვა ვერც იგებ. ეს საოცარია ისეც ხო? ლოცვაზე ხო ვაქსით განცდა დრო, ან სწრაფად გადის ან მე. გააჩნია როგორ განწყობილებაში ხარ შენ. შეიძლება აი ესე გავიდეს ძველი კვირა. ზოგჯერ ეს წმინდანები არაფერი გასართობი არ ჭირდებოდათ მას. მაგრამ ჩვენ რო ჭირდება დროის გაყვანა, ათასნაირი წიგნები, ათასნაირი ტელევიზორი, ათასნაირი კომპიუტერები, მობილურები, ვირტუალური ესკელი დამხმარე საშუალებები და ეს უზარმაზარი მოწყობილებები, გაჯეტები და ყველაფერი როგორმე დრო გავიყვანოთ. ადამიანს მარტო ვერ დატოვებს, ზოგჯერ როგორმე რაღაცა უნდა უკრავდეს, ან რადიო, ან კომპიუტერი, ან ტელეფონი, ან რაღაცა უნდა იყოს, რომ მისი ტვინი ოღონდ არ იმოწოს, ოღონდ თავის თავზე არ დაფიქრდეს. ეს დრო მოახმაროს რაღაცის სმენას, რაღაცა ან ახალი ამბები, ან ვიღაცა რაღაცა იყო ჩართული ქსელის რადიო ბოლოს და ბოლოს ყველაზე უკანასკნელი, მაგრამ ბოლოს აღარ მინახეთ ქსელის რადიო. თუმცა კი არა ხო? მეგონი, არ ვიცი. ყოველ შემთხვევაში რაღაცა უნდა იყოს ჩართული, რომ არა და ეს დრო უნიკალური დრო მოგეცა იმისაც, რომ ეს დინება დროის, რომელიც ასევე კნილება დროც იყო მარადიულობა, როდესაც დრო არის. ღმერთმა ესეც კოსმოსი, როგორც მარადიულობა, ღმერთმა მარადიულობისგან გამოსულმა, ასე ვთქვათ, ყველაფერის დასაბამმა, ხო, უფალმა, ეს დროც შექმნა, დროც კნილება, დროც ფაქტიურად, დროსაც თავისი ხარისხი აქვს, თავისი, ასე ვთქვათ, რაღაცნაირი თვისებები აქვს, ესეთი, რომელიც მას კანონზომიერებები დროისა და დროის მიმდინარეობა უზარმაზარი კიდევ დააღიარა მეცნიერების. და დროს აი ამ დინებას, რომელიც მოცემულია ჩვენთვის ასევე, ამასაც გამოხსნა დაჭირდა, იმიტომ რომ დროც უკუღმა მიდიოდა სიმბოლურად რო ვთქვათ ქრისტემდე, ხა უკუღმა მიდიოდა, რომ ქრისტემდე ანულირდება დრო ხო მიდის, მაგრამ ეს იმას ნიშნავს, რომ დროც გამრუდებული იყო, ანუ ადამიანის დაცემასთან ერთად დროისა და სივრცის კონტინუუმი გამრუდდა. გამრუდდა რა იმაგებით, რომ როგორც შავხრელების ის არის გრავიტაციის ვთქვათ დროს, როდესაც ბრუნდება სივრცე და დრო, როდესაც გრავიტაცია პათოლოგიურ მასშტაბებს აღწევს, რომ მაგალითად ჩამქრალი ვარსკვლავებისა კარლი კევსოიძე ვარსკვლავები, რომლებიც ხრება უზარმაზარ შეიძლება დავშვათ ერთი აი მაგეთის ხელა და უშუალოდ მოცულობაში დედამიწის წონა იყო შედარებული პათოლოგიური გრავიტაცია იყო მცირე სივრცეში უზარმაზარი წონა ხმის პათოლოგიური გრავიტაციას, რომელიც შემდეგ იწვევს დროისა და სივრცის გამრუდებას. შავი ხვრელები პრინციპში ესე აღიწერება სხვაშორის ამაზე არის საკუთარი ლიტერატურა ერდეი გრუზი ესეთი წიგნი არის ძალიან კარგი სამყაროს მატერიის აგებულების ფუნდამენტებს. ასლოვის რეანიმაცია უსულოდ არ გაკეთდა არის დათარგმნა ძალიან ფუნდამენტალური წიგნი ამ თემაზეც დროისა და სივრცის გამრუდების და შავი ხვრელების თემაზეც საფუძვლები მატერიის აგებულებისა და ეს როდესაც დრო ასე ვთქვათ გამრუდდა ადამიანის დაცემასთან ერთად ანუ შეილახა დროის სიწმინდეც დროც იქნა აღგენილი ქრისტეს მიერ ფაქტობრივად რომაც წაღმა დაიწყო დინება ესე სიმბოლურად ვთქვათ სიმბოლურად ვთქვათ და არა სიმბოლურად რეალურად პრინციპში იმიტომ რომ ის ამოცანები რაც ძველი ადამიანის წინაშე იდგა მან წარმატებით ვერ აღასრულა დაიცა და გამოვიდა სამოთხიდან გამოუშვა სამოთხიდან და როგორც უცხო სხეული გამოუგდებული იქნა ასე ვთქვათ და ახალ მადამმა ეს დროც აღადგინა ბაჩოს თელ ადამიანთან თელ სამყაროსთან ერთად ისევე ყველა ის განზომილება რაც ადამიანს ჭირდება მიმდინარეობდეს ისიც აღდგენილი არის და ერთ-ერთი ჰიპოთეტური ასე ვთქვათ მოსაზრება არის
აი ამ სამყაროში დროს ცოტათი რომ წანაცვლება იყოს სივრცესა და დროში ამ სამგანზომილებელ სივრცეში რიცხვი პიცკი 3.14 და ასე შემდეგ უსასრულო წილადი 1/1000 წილადი მე მილიონი წილადი ერთი ცირე რიცხვითაც განსხვავდებოდეს სულ სხვა გარემო იქნება სულ სხვა ასე ვთქვათ იქნება არც ბუნება იქნება ესეთი არც იქნება ესეთი არც აერი იქნება ესეთი არც შემადგენლობა იქნება არც მიზნულობა არც ყველაფერი ეს ყველაფერი შეუძლებელი იქნება ადამიანის არსებობისას აქ მახსენდება ეგრეთ წოდებული ანთროპული პრინციპი ანთროპული პრინციპი ნიშნავს ასე რომ ეს ყველაფერი ადამიანისთვის არის შექმნილი ანუ ადამიანის არის ამ შემთხვევაში ანთროპოცენტრული არის უფალი ანთროპოცენტრული ამ შემთხვევაში ქმნის რა სამყაროს იგი ამბობს ანთროპოცენტრული იგი ქმნის სამყაროს და ითვალისწინებს ადამიანს რომელიც ყოველივეს საზომი არის თითქოს უფლისათვის და თვითონ ადამიანსაც კი ღვთის ხატა თავის ხატა და მსგავსად ქმნის ანუ ეს ანთროპოცენტრიზმი სამყაროსი ამავე დროს თეოცენტრიზმიც არის იმიტომ რომ ანთროპოცენტრი ანუ ანთროპოსიც თეოსის უფლის ხატა და მსგავსად არის შექმნილი მაგრამ ყველაფერი იმისკენ მიდის რომ ადამიანს მისცეს საშუალება სრული განვითარების სამყარო თავისი დროითა და სივრცით უნებით ყოველგვარი იმ ასე ვთქვათ შეჯერებით გაზავებით აერისა და ყოველივესი ისე არის შექმნილი რომ ადამიანმა გაიხაროს იქ თუ რა თქმა უნდა იგი ამ ყველაფერს ღვთისმიერ მოცემულს ეკოლოგიურ კატასტროფამდე არ მიიღოს როგორცაც ჩვენ ჩხალებში წარმატებით ვახერხებთ და ედემის ბაღი საქართველოს რას დავამსგავსეთ სამწუხაროდ მაგრამ ჯერ კიდევ შეიძლება შველად უმოვიდობებთ ჩანს იმიტომ რომ ესეთი სიბინძურე ესეთი ეკოლოგიური მოწამვლა ესეთი საოცარი კატასტროფა რომლის წინაშე მთელი ეს ჩვენი შესანიშნავად ქმნული ღვთისა და მოცემული საქართველო არის ჯერ კიდევ გადარჩენა შეიძლება სიბინძურე ნაღვითა და უზარმაზარი ტოქსინებით სავსე ბუნება რომელიც გადავხერხეთ მოწამვლად მოშხამეთ წყალიდან დაწყებული ხით დამთავრებული ყველაფერი მოსწრეთ ახალი და ნიავიც აღარ უღერავს უკვე ამ ქალაქში აი ეს ყველაფერი მოწმობს იმაზე რომ ღვთისმიერ მოცემულს მორთხილება უნდა და ანთროპული პრინციპები გასათვალისწინებელია რომელიც თუ კი კარგად გამოიყენებს სამყაროს ღვთის ადიდებას სულის საწმენად მაშინ იგი აყვავდება და დადებით შედეგს მიიღებს და განიხმთობა და ღვთისნებით წავა წინ მაგრამ თუ ამას ყველაფერს არ გამოიყენებს ანუ თავისუფალი ნების რეალიზაციის წარმატებით არ მოახდენს მაშინ ეს ყველაფერი წაემართება უკუნოდ დემონურ გავლენებს და ექვემდებარება რაც ზღაპარი არ არის და ბერძგონი არის ზღაპარი და ზღაპარი არ არის ბებიის ზღაპრები ეს სახარება არის ღვთის გამოცხადებული მოძღვრება წმინდა წელი და მისი განმარტებები და გარდამოსული სული ღვთის გამოცხადება ეს არის ღმერთის მიერ ზეციდან ჩამოტანილი მოძღვრება და არა რომელიმე კერძო კულტურული გმირის ან რომელიმე თუნდაც ეროვნული გმირის ან ფილოსოფოსის ან მეცნიერის ჩამოყალიბებული თეორია ხო ამას მორთხილება უნდა ამიტომ ეს დროის დინება დროც აღგენილი აქვს დროის ფაქტორი აღგენილია ჩვენც რა თქმა უნდა პიროვნული სრულყოფილებას მოითხოვს დროც ხელში მოითხოვს პიროვნული სრულყოფილებას იმიტომ რომ პიროვნება არის უფალი აბსოლუტური პიროვნება ანუ სიმბოლურად უსასრულო ადამიანია თუ ადამიანი სასრული ღმერთია ღმერთის სამე ხარ თქვენ და ება უფალი თქვენში არის სასწორებად თქვენში არის ხატებოდა მსგავსება თქვენში არის ხატება მოგეწონა მსგავსება დაგევალა ამ დროსა და სივრცეში ზუსტად ხო და ვიმეორებ რომ ეს ყველაფერი რომელსაც ჩვენ ყოველ ეს დრო დაყოფილი არის საოცარ პერიოდებად ეს დრო დაყოფილი აქვს ადამიანს თქვათ ეს რიცხვის 3 აქაც არის შადებული შეიძლება იყოს ხო სამების მსგავსად ეს რიცხვის და ადამიანში რიცხვის 3 ძალიან შეიძლება ფიგურირებს ხო სული სამშრალი სხეული წარსული აწმო მომავალი ასე შემდეგ ბავშვობა, შვილობა, ბავშვობა, წამოზიდობა და უკვე სიკვდილი და რიცხვი 4 შეიძლება იქნეს გამორჩეული აქ ხო? მახსენდება ოიდიპოს მეფისა და სფინქსის დიალოგი ხო? რა არის ის ცხოველია, რომელიც ის ცხოველი ყველაზე ცნობილი იგავიეს გამოცემა, რომელიც დილას დადისო 4 ფეხზეო შუა დღეზე დადისო 2 ფეხზე, ხოლო საღამოს 3 ფეხზე. ყველა ვიცით ხო მას? მითოლოგიური ცხოველი არ არის ადამიანის არის ეს ხო ბავშვობა ასე ვთქვათ ახალგაზრდობა და შემდეგ სიბერი ჯოხი თუმცა სამფეხი და ასე ვთქვათ უწევს მაგრამ რა სიმბოლური ის არის მაგრამ ესეც ამ დროის დროც არის აქაც ჩადებული ამიტომ ჩვენი აი ამ ზუსტად აი ამ გაყოფაში დროისა რომელიც როგორცაა დროი ციკლურია თუ ამავე დროს ციკლური თვისება აქვს იგი არის ციკლური ასე ვთქვათ
მუდმივად დაბრუნებას აკეთებს. შენ ისე იგი მიდიხარ, მე ისე ბრუნდები, მთელი ყოველი დღე განასახიერებს ყოველ წელს, ყოველ დავუშვათ 4-ვე დროს, წელიწადს 4-ვე დროს. მთელ სიცოცხლის განასახიერებს ყოველი დღე. დილას დაბადება, მერე ბოლოს ძილის როცა სიკვდილის განასახიერებს. სიცოცხლეში სიკვდილს შედადარებს უყარ. არ მომკვდარა, არამედ ძინა შეატარეს ის. ამიტომ აი ეს ამ დროსა და სიკვდილში ჩვენ დაგვევალა ზუსტად ის რომ ზუსტად ჩვენ უნდა აქ აღმოვაჩინოთ თავარი. აღმოვაჩინოთ თავარი. ეს თავარი რა არის? ეს თავარი არის რომ ჩვენ აღმოვაჩინოთ კავშირები ზეცასა და მიწას შორის. აღმოვაჩინოთ კავშირი სულიერსა და მიწიერს შორის. აღმოვაჩინოთ კავშირი ნასსა და უხეს შორის და ეს კავშირი ძალიან ფრთხილად აღმოვაჩინოთ და ძალიან ფრთხილად გავარჩიოთ. არ აგვერიოს მარჯვენა მარცხნისა უხეში ნაზისაგან. იმისაც რომ ახსოვდეს ერთი მთლიანობის სასწაული. მთლიანობის სასწაული დროცა და სივრცეც და დროს ეს ერთი მთლიანი სასწაულია ის. რომელშიც ჩვენ მოგვეცა საშუალება რომ აღმოვაჩინოთ კავშირები დროსა და მარადიულობას შორის. ყველაზე კარგი საშუალება იმისაც რომ ადამიანს გაეხსნას სარკმელი ამ მიმდინარე დროში მარადისობის სარკმელი გაეხსნას და ჩვენი საკმაოდ სამწუხარო ფორმატი ხილვისა და ახმისა რეალობისა უფრო მეტად იზრდება თანდათანობით ჩვენი ეკლესიური ცხოვრებისა და პირდაპირ პროპორციულად ჩვენი ეკლესიური ცხოვრების და ჩვენი ზოგადად სამყაროს რეალობის აღქმისა უფრო პროპორციულია ჩვენი სულიერი ზრდის, ჩვენი სულიერი ორგანოების და ცენტრების განვითარების ზრდისა და სრულყოფილების. პირველ რიგში უნდა გამოყოთ გულის ცენტრი, გონების ცენტრიც რა, მაგრამ გულის ცენტრიც უნდა გამოყოთ. ამ გულის ცენტრს უზარმაზარი დანიშნულება აქვს და გულს უზარმაზარი ყურადღება ექცევა ქრისტიანობის და გონებასაც. ამ სივრცეში დროისა და სივრცეში მოცემულ ვადაში ჩვენი ცხოვრებისა ჩვენ გვაქვს საშუალება იმისა, რომ გავხსნათ კავშირები დროისა და მარადისობას შორის და ეს სარკმელი გავაფართოვოთ რეალობის ჭრედზე. ჩვენ ვხედავთ რეალობის ძალიან მცირე, ასე ვთქვათ, ფრაგმენტი. ჩვენ ვხედავთ და მსჯელობთ და მახსენდება ერთ-ერთი იგავი, როდესაც მსჯელობ მოვლენის ძალიან ფრაგმენტულად მოვლენებს. როდესაც ერთ-ერთი ადამიანს ერთ-ერთი ადამიანმა ცხენი შეიძინა, ცხენი ძალიან ძვირფასი ცხენი. ყველა ეუბნებოდა რომ რადგინდა ესე ძვირფასი ცხენი, ესე ძვირფასი ცხენი შენ რაში გჭირდება, არაფერ ესე მდიდარი ესე ძვირფასი ცხენი დიარო და შენ არა შეიძინა ვაჭრეს არა ქუშლობა და დააბა თავლაში და ყავდა ეს ცხენი და მოკლედ უვიდა და შემდგომ ჩვენი დასაძ გაეგვიძა ხედავს ეს ცხენი აღარ არის ეს ცხენი აღარ არის ვერც ნახა ვერც ვერაფერი ვერც მოიძია დაიგუბეო შენ აი ეს ამ ხელა ფული გადაყარეო ამ ხელა ფული დამდენი ნერვიულობა შეხვდაო აი რა ცუდიაო ეს ცხენი რო აღარ არის და აი კარგა მოიპარეს და მე არ ვიციო მე ხედავ რომ ცხენი არ არის მე არ ვიცი ცუდია თუ კარგი არის არ არის ნახა გავიდა ხანი თუ მე ცხენი გაპარვლა და ჯოგი შეუგროვებია სხვა ცხენების უფრო კიდევ ლამაზი და მშვენიერი და გავიდა ხანი და ამ ცხენით ეს ჯოგით ეს ცხენი მოვიდა თავის ჯოგით გაუბრალდა მას ესეთივე ცხენები. აი რა კარგიაო, აი ხედავ თურმეო. ეს ცხენია რომ წავიდაო, შემიგონა დაკარგულიყო და რა ბედნიერი ყოფილიყო თურმე ამჯერად წყალობა დაეშვა. შემძეო რომ ეს ცხენი თავის ჯოგით მოვიდა, არა თვითონ მარტო, რამე აფედა ჯოგი მოგიყვანა. არ ვიცი ბატონო, კარგია თუ ცუდია, მადლობა, კარგიაო, მაგრამ ნახოთ. გავიდა ხანი და მისი ბავშვი, ბიჭი, ახალგაზრდა ბიჭი ამ ცხენზე ვთქვათ ხშირად ერთობოდა დადიოდა ერთობოდა ამ ცხენით და ერთხელაც აქ რა ამ ცხენმა ტანი და ჩამოვიდა ეს ბავშვი და ბიჭი ახალგაზრდა ბიჭი მოიტეხა ფეხი ისე რომ ვეღარ შეუხურდა ფეხი ისე კარგად რომ შეეძლო თავისუფლად ვეღარ დადიოდა და დაკოჭდა მაგრამ ცოცხალდებო დაკოჭდა დადიოდა რომ დაკოჭდა და აი შენ რადგინდობ საერთოდ ეს ცხენიო ჯერ იყო და ინერვიული და წავიდა და ეხა ჯოგი მოიყვანა მე ეს ბავშვის ჩამოგიგდო იქიდან დაგიკოჭდა ხო ხედავ რა უბუდურება მოგიტანა არ ვიცი მე ვიცი რომ ჩამოაგდო მაგრამ მე არ ვიცი ეს რას ნიშნავს და როგორ არის. გავიდა ცოტა ხანი და გამოცხადდა იმ სახელმწიფოში ომი. ყველა ახალგაზრდა წაიყვანეს, გაიწვიეს ომში. ყველა გაიწვიეს და ეს ახლა კოჩი რო იყო, აღარ გაიწვიეს ამის ბავშვში. და დარჩა ეს ბავშვი სახში, ეს ბიჭი სახში და აი ხედავ რა ბედნიერება თურმე ამ ცხენმაში და ასე შემდეგ, არ ვიცი და შენ ერთ გვერდს ხედავ შენი ცხოვრების, შენი რეალობის და ეს კიდევ უზარმაზარი წიგნია, უზარმაზარი რეალობა, რომელიც ფრაგმენტს ხედავ შენ. აი წმინდანები რო იყვნენ, რომელთაც
ჭვეტელებს უძახდნენ ხო წმინდა მამის, არაფერს არაველი, შენ გვიმელი, გაბრიელ ეპისკოპოსი, ასე შემდეგ, თუნდაც გაბრიელ ბერიც ხო ჩვენ. და როდესაც აი ამდენი ჭვეტელი მამები რომელიც უყავს ჩვენ, ეს რატომ არის ტრანსცენდენტული მზერა ქონდათ მათ. ანუ ისინი ხედავდნენ რეალობის უფრო მეც ფორმატს, ვიდრე ჩვენ აღვიქვამთ მას. იმიტომ რომ გონებადებული განცმენდილი იყო მათი და ხედავდნენ ადამიანის სულიერ ატმოსფეროს. რასაც ჩვენ ვერ ხედავთ, ატმოსფერო სულიერი აქვს ადამიანს, მაგრამ ჩვენ ვერ ხედავთ მას, ვერ აღვიქვამთ. ზოგჯერ გრძნობთ. აი აურასული ძახი გრძნობთ ზოგჯერ ეს ადამიანის სულიერ რაღაცა ვიბრაციას, ენერგეტიკას სულიერ, თუმცა ადამიანი მოდის და თითქოს უმიზეზოდ სუდად ახარ ან ენერგია გეცლება, ან რაღაცა კარგად ახარ და რაღაცა აღივსე პირიქით, ხალისიანად ხარ ზოგჯერ გაწუხებ, ზოგჯერ მძიმდები, ზოგჯერ არ იცი რატომ, მაგრამ პარადოქსულად ირაციონალურად რაღაცა დისკომფორტი გექნება, ზოგჯერ პირიქით კომფორტი და სიამოვნებაზე და გააჩნიათ. ასე რომ ესენი ხედავდნენ და გაცნი ქონდათ უფრო მეტი ფორმატი. ეგ ისინი ხედავდნენ რა იყო ცოტა წინ, ცოტა ბოლო. ფლატ ყველაფერს მარტო უფალი ხედავს. ანუ გულთამხილოც ორჯერ უფალია, გულთამხილო. სრულ სურათს უფალი ხედავს. შეხედა პატარა ნაწილს, წინას და ბოლოს არ იცი, ვერ ხედავ. არც არის საჭირო იცო. არც არის საჭირო. გაფრთხილებული ხარ, შეიარაღებული ხარ, გაფრთხილებული შეიარაღებული. ხო ესე მოიქეცი მასა. მაგრამ ისო შენ განპირობებული ყველაფერი წინას წარიწოდე და ზოგიერთი სამწუხარო წირვაზე დაესწრებოდა, ეგ შემთხვევებიც იყო და მე მკითხავ გამნებოდა ხოლმე. იყო ეგ შემთხვევებიც ადრე თუმცა და ადრე კიდე საერთოდ ეს როცა დადიოდნენ ეკლესიაში მკითხავები და სხვადასხვა ტიპის და ეხა მომგრავდა ექსტრასენსები და შემდეგ რომ რა არის იცით უნდათ ეს ხელოვნურად ანუ თავისი გულისა და გულის გონების განწმენდისა და ასკეზის და ქრისტეს მიერ სარწმუნოების გარეშე სხვას თხოვნა და ხელოვნურად ჩაიხედონ ამ დროსა და სივრცის მიმდინარეობაში დაინახონ მომავალი და რაღაცა მომავალს დაანახებენ გაიმრუდონ ეს მომავალი და თავის დაიყვნენ. ამიტომ ეს არის დიდი სოლა, პირდაპირ წერია, კითხავებია ესეთი ჯადოქრები არ მოხდებიან სასურველად, პირდაპირ წერია წმინდა წერილში. აი ეს ფასად იგზავნება კითხაობა და დროისა და სივრცის ფრაგმენტებსა და ეს დროისა და სივრცის ეს თქვა მოვლენების მიზეზ-შედეგობრივ კავშირებში ქექვა. ლოცვით კი ბატონო ითხოვა, ეზიარე, განაცმინდა და მოგეცემა თუ საჭირო და რამდენიც საჭირო. იმიტომ რომ ჩვენ ზოგჯერ რაღაცას ვუდახით შემთხვევითობას ხოლმე, შემთხვევითობა არ არსებობს, არსებობს ჩვენი როგორც თქვი, მიზეზისა და შედეგობრივების კანონების უცოდინარობა. ჩვენი უცოდინარობა ზოგჯერ გვანები შემთხვევითობაა, შემთხვევით მოხდა ის, შემთხვევით მოხდა ეს, არ მოხდა შემთხვევით. ანუ განპირობებული და დეტერმინირებული ყველაფერი არ არის, მაგრამ შენი თავისუფალი ნების გამოყენების შედეგად იღებ შედეგებს, შენი თავისუფალი ნების გამოყენების პირდაპირ პროპორციულად იღებ შედეგებს ამ დროსა და სივრცეში. თუ რასაც მიზეზი აქვს, იმას აუცილებლად შედეგი აქვს. რასაც დასაწყისი აქვს, იმას აუცილებლად დასასრულიც ექნება. ხო? მაგრამ დასასრული აქვს მხოლოდ იმას, რაც დროებითია, რაც მარადიულია, იმას არ აქვს დასასრული. კი, არ ეხავ ყოფიაში და შემოგიყვანა, გაგაჩინე, მაგრამ ეს აღარ დამთავრდება. იმიტომ რომ შენ გაჩენილი უკვე მარადიულად იქნება. ადამიანი ყოველთვის სადღაც იქნება, ადამიანის სულიც, ხო? იცი ცხოვრების შემდეგ. ყოველთვის სადღაც იქნება. რომელიმე მარადიულობაში მაინც იქნება. დროში თუ არ იქნება, მარადიულობაში მას გააჩნია, რომელ მარადიულობაში იქნება. ზევით თუ ქვევით, რა იმას გააჩნია. გაგვიფაროს მერტყვა, რომ ქვედა მარადიულობას ამ ჯოჯოხეთურ მარადიულობას გულისხმობს. ზეციურ მარადიულობას გულისხმობს, უნდა იყოს, მაგრამ ამისთვის არის არა ნებსით არა მეგობრ სიკვდილის ოდლის არა მოქცევა და ცხოვრების. ცხოვრება ესე იგი ზეციურ მარადიულობაში გადასვლა დროებითი დროისა და სივრცის განზომილების შემდეგ, იმ ვადის შემდეგ, რაც მიეცა ადამიანს რისთვის, იმისთვის კი არა, ბევრი ფული აგროვოს და აგარაკები და ბანკში ანგარიშები, რომელსაც კითხავენ მე, ამისთვის გაგაჩინეთ შენ, ეს იყო შენი მიზანი. თუ რამდენს ვაგიდე ქონდა დავალება, რომ ეს ბევრი ფული შეგებროვებინა, ბევრი ძალაუფლება, ბევრი მანქანები, ბევრი ჯიპები, შავი ფერის მანქანები შეეგროვებინა, შავი ფერის შუშებიანი დაცობით გეუნო თუ ვთქვათ სასახლეები გეშენებინა თუ ასე შემდეგ შენი ძალაუფლება გამოგეჩინა. ამისთვის გაგაჩინე თუ ცოტა რაღაც ვაც კიდე დაგავალეთ. მე მგონი სხვა რამე დაავალეს, იმიტომ რომ წმინდანები ამ დროს არც ვიმეორებ გასართობად იყენებდნენ და არც გართობა ჭირდებოდა, არც ვიდეო ჭირდებოდა, არც ტელევიზორი, არც კომპიუტერი, არც მობილური ტელეფონი და არაფერი. რატომ? ისინი უზარმაზარ ისეთ დროში ცხოვრობდნენ, მათ დროის განცდა ისეთი იყო, ისინი მარადიულობაში იყვნენ. მარადიულობის განცდა ჰქონდათ იმდენად დიდი, რომ დიდი წმინდანები იყო, ვინც იყვნენ. უბრალოდ ფიჩქის შეგროვების დროს, ხო, გახსოვს საროელი გავხსენოთ, სხვა წმინდანები გავხსენოთ კიდე. თეოდოსი კავკასიანის დიდი წმინდანი იყო. იგივე გაბრიელ ბერი გავხსენოთ, იგივე შიოდიმელი გავხსენოთ, საერთოდ ჩა ადამიანი ცოცხლად დაიმარხა თავი ფაქტურად გვიმეში და სხვა დიდი
გრიგოლ ხანძთელი და ასე. ეს უბრალოდ შრომაში, უბრალოდ ძალდაუყრებლად გაუთავებელ შრომაში, მათი სული კავშირი, ცოცხალი კავშირი უფალთან დიდი იყო, რომ მათი ყოველდღიური უბრალოდ ქმედებაში წინ უზარმაზარ მეტარებს, უზარმაზარ სიმშვიდეს პოულობდნენ. მათ არ ჭირდებოდა ხელოვნური რეანიმაცია მათი გრძნობების. გვამის რეანიმაცია ვერაფერს ვერ გამოიგებს. გვამის რეანიმაცია ვერაფერს შედეგს ვერ გამოიგებს. თუ ადამიანი სულიერად მკვდარია, რაც ამდა რეანიმაცია გაუკეთო მას, ვერაფერს ვერ გააცოცხლება. ერთადერთი გამცოცხლებელი არის უფალი იესო ქრისტე. ამიტომ შენ როცა მოგეცე 7 ნიჭი, სულიერ გვამად კი არ უნდა იქცე და მოსიარულე მძინარეებად რაღაც არსებად. არამედ შენ უნდა საზოგადოებრივ ცხოველად, ორფეხა საზოგადოებრივ ცხოველად, არისტოტელე რო ხო? არამედ შენ უნდა იქცე ის ხატანის გავსად შექმნა არსება, უნდა განიღნო თეოზისი განიცავდა შენი სულიერი ხატება და მიამსგავსო მადლით მიამსგავსო ქრისტეს ხატებს. ამ დროს სანამ დროა, სანამ მოგეცა ეს. რომ მე არ ვქო მატარებელი გავიდა და გვიანარე, გაფრინდა რაღაცა და გვიანარე. სანამ არის, მანამდე არ უნდა დააგვიანოს. ზოგი სულ უნდა მაგვიანებს, ერთი და იგივე დააგვიანებს შეცდომას იდეას. ეს იქნება ოჯახის შექმნა, ეს იქნება სამსახურის შექმნა, ეს იქნება სიყვარულის ახსნა, სამყაროსადმი, უფლისადმი, მოყვასისადმი, საერთოდ ეს იქნება სიკეთის კეთება, ეს იქნება წიგნის საკითხვა, ეს იქნება რაც სული გთხოვს სიკეთის გაკეთებას. გადადება ამ ყველაფრისა, ეს არა ხვალ არა ზეგვეზიარებს, ეგ არა მაზე გვიტყვიებს არა და შემდეგ ამ ყველაფრის დაგვიანება, სულ დაგვიანება და მე გეტყვია რომ აი შენ მოგეცით და შენ სულ როცა იკეთებოდა კარი, მაშინ მოდიოდი და დაგეტილი იყო და აგვიანებდი. ამიტომ სანამ დროა, უნდა სული იჩქაროს, უნდა ასე ვთქვათ, ღვთაებრივ გამოცდის დროისა და სივრცის ღვთაებრივ გამოცდის ამ პერიოდში სულ უნდა ასე ვთქვათ, იყო მოწესრიგებაში. დრო არ არის ქაოსი, ეს უნდა ვიცი. დრო ძალიან დიდ კანონზომიერებებს ექვემდებარება. ადამიანისაგანაც მოითხოვს დრო კანონზომიერებებს, დისციპლინას მოითხოვს. ანუ მართლმადიდებელი ეკლესია ეს არის დისციპლინა, სულიერი დისციპლინა, ასკეზა. მართლმადიდებელი ეს არის ასკეზა, ეს არის სულიერი დისციპლინა. ვერიტანს არ უყვარს უწესრიგობა უყვარს. არ უყვარს ერთსახურება, უსახობა და ერთგანზომიერება და ერთგვაროვნება. მრავალფეროვანს ხმის ადამიანს. მრავალნაირ საშუალებას აძლევს განვითარების, ხო? არ უყვარს მოუწესრიგებელი, უსახური, ჯართი, სულიერი, რაღაცა ტალახი არ არის, ყველაფერი აურია ერთმანეთში, ყველანაირი ფერი. ერთმანეთში რო აურია რაღაცა კვეთ ლამას ფერს კი არ მივიღებ, მივიღებ რაღაცა უსახურ ტალახოვან მასას. რომელშიც ყველაფერი ერთნაირ ფერად, ერთნაირ რაღაცა უსახურ პირო შეზავებას, ტალახობრივ შეზავებას წარმოადგენს. ამიტომ უფალს ყოველთვის თხოვს იმას, რომ იმ რეჟიმებით იცხოვრე ამ დროსა და სივრცეში, იმ კანონზომიერებით, იმ სტანდარტებით, რომლებიც ყველაზე ჟანგრძელია ამ დროებით ცხოვრება, ჟანგრძელია. ეს ჟანგრძელი სტანდარტები არის მოცემული რა? როგორ უნდა იცხოვრო, როგორ უნდა იაზრო, როგორ უნდა იფიქრო ადამიანებზე, მოყვასზე, საკუთარ თავზე, სამყაროზე, ფაუნაზე, ფლორაზე, როგორ მოუთხილდე, როგორ გამოიყენო ეს ღვთისაედება. მოცემულია სად? შესანიშნავ წმინდა წერილში, ღვთის მოცემულ წერილში, წიგნში და მის განმარტებებში. წმინდა გარდამოცემაში, მართლმადიდებელი საწინააღმდეგოების უზარმაზარ დოქტრინაში, რომელიც მზარზარეული მოცემული გვაქვს და ერთადერთი ჩვენგან ის არის, რომ ეს გამზადებული საკვები მივიღო, შევისისხლო და ვთქვათ, ეს ყველაფერი ზიარებით და იმ საერთოდ რეალიზაცია ამის გავაკეთო. ამიტომ არ უყვარს ქაოსი დროს. მთელი ჩვენი ცხოვრება რა არის? მოწესრიგებისაკენ ცდილობა მოწესრიგებისაკენ, დაალაგებისაკენ. პირველ რიგში დაალაგებს ადამიანის შინაგანი სულიერი სამყარო. ზოგის ძუს მთელი ცხოვრება დაალაგოს თავისი ეკონომიკური პრობლემები, მოალაგოს და მოაწესრიგოს, დააწყოს თავის ცხოვრების მოზაიკა, რომელიც როგორც კი დააწყოს, პრობლემის მოძრაობას გავს. ენტროპიის, ამა ფიზიკური სივრცის ენტროპიის პრინციპი ავიწყდება. მაგრამ გავიარეთ თერმოდინამიკა, ხო? ავიწყდება. რომ დრო როგორც კი გადის, სულ ერთია დროისთვის. იხსნება გვამი ვირთხისა თუ იქნება გვამი ადამიანისა თუ ახლემისა თუ სულ ერთნაირად ჭრის ელემენტებს. იმიტომ რომ ისაც დროებითია, ექვემდებარება დაშლას. ანუ ენტროპია ყოველთვის მაქსიმუმისკენ მიისწრებს. ენტროპია ყოველთვის მიდის მისი მნიშვნელობა მიდის მაქსიმუმისკენ. რატომ? იმიტომ რომ ყველას ყოველთვის გაერგაუნებისაკენ მიდის პროცესი. ანუ შენ რომ ჩაიდანს დაადგა გაზზე, ის გაცხელდება, როგორც კი გადმოდი, ჩააქრო გაზს.
აუცილებლად ის გარემოს ტოლი ტემპერატურის გახდება. ადრეულია, იგი თავისთავად გაცხელებას არასდროს არ დაიწყებს. ენტროპია ყოველთვის ამ ჩაიდენის ტემპერატურისა და მისი გარემოსადმი ტოლობის კენ ყოველთვის მიდის, ანუ მაქსიმუმს აღწევს ენტროპია, ანუ გაერთიანების ვთქვათ პროცესი. ამიტომ ესევე ჩვენი მიწიერი ცხოვრებაც, როგორც კი ჩვენ ვიცით, ამ მიწიერი ცხოვრების აქცენტის გაკეთებას და იგნორირებას ვუყურებთ შინაგან წესრიგს, შინაგან კანონზომიერებებს, მომენტალურად ხდება ენტროპიზირება ჩვენი გარეგანის სივრცისა, რომელიც მოწყვეტილად არის სულიერ სივრცე, როგორც კი მოწყვეტილი ფუნდამენტი თუ არა მოვლენას სულში ფიზიკურად მარტო დიდი ხანი ვერ არის ჟამბზელი მისი manifestație. Verăți verificăm este manifestația ჟამბზელი ფიზიკურ სივრცეში. თუ მას არ აქვს მხარი საფრთხელი წერტილი სულიერში. თუ შენ სულიერად არ არის გადაწყვეტილი რა რისთვის გინდა ვერასდროს ვერ ისწავლ. თუ შენ არ იცი მუსიკის არაფერი, რაც უნდა კარგი გურგალი, კარგი ვიოლინოს ვერასდროს ვერ გააკეთე. ამიტომ მიდის ყველაფერი იქიდან რომ მოწესრიგება მოხდეს და ზუსტად ეს კავშირი ასევე ესეც უნდა აღმოვაჩინოთ ჩვენ. ესეც ამის საშუალებასაც და დავალებაც გვაქვს გამხდომის პროცესში, რომ ჩვენ ქაოსიდან წესრიგში შევიდეთ. წესრიგში, ასე ვთქვათ, ანუ დიდსა და პატარაში, დროსა და მარადიულობას შორის მოვახდინოთ დაკავშირების სტილს, დავაკავშიროთ, წარმატებით დავაკავშიროთ. მინდა რომ ყველა დაგლოცოთ და გისურვებთ ის, რომ ამ თემებზე უფრო მეტად სახარების განმარტებით, მე ამ წინა მომავალ გარიგებით ვიხელმძღვანელოთ.